ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამართლოს ინფორმაციით, ფოთის სანაპირო ზოლზე 24 მაისს მოსალოდნელია დასავლეთის ქარი 5-10 მეტრ-წამის სიჩქარით. ზღვის ღელვა 2-3 ბალი დაფიქსირდება. ჰაერის ტემპერატურა დღისით 15-17 გრადუსი, ხოლო ღამით 13-15 გრადუსი იქნება. მოსალოდნელია ნალექი წვიმის სახით. 25 მაისს დაფიქსირდება უნალექო ამინდი და უბერავს ცვალებადი მიმართულების ქარი 5-10 მეტრ-წამის სიჩქარით. ტემპერატურა 20-22 გრადუსი იქნება, ხოლო ღამით 14-16 გრადუსი. 26 მაისს მოსალოდნელია უნალექო ამინდი. ტემპერატურა დღისით 23-25 გრადუსი. ხოლო ღამით 16-18 გრადუსი დაფიქსირდება. იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარი 5-10 მეტრ-წამის სიჩქარით.